მოდი ჩვენთან, მარტივად გასწავლი ქართულს. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემაა ნ-ასოს მართლწერა. შენ ხარ მასწავლებელი, მშობელი ან ბავშვი და დაინტერესებული ხარ ქართული ასოების სწორად წერით, მაშინ ეს ვიდეო შენთვისაა. ნ-ასოს დაწერას ვიწყებთ შუა უჯრაში, პირველი წერტილიდან მარცხნიდან მარჯვენა მიმართულებით შემოვხაზოთ წრეწირი და პირობითად ვუწოდოთ ნ-ასოს მუცელი. პირველი წერტილიდან მეხუთე წერტილამდე გაავლე სწორი ხაზი. მეხუთე და მეექვსე წერტილები შევაერთოთ დროშისებრი რკალით. გაინტერესებს მსგავსი ვიდეოები? მაშინ დააჭირე ღილაკს ხელი ახლავე და გამოიწერე ჩემი YouTube არხი..